თუშეთი, თბილისი, სან-ფრანცისკო, თბილისი, არგოხი. 2030-32 წლის ეკა ჭვრიტიძეს გაგაცნობთ, რომელმაც ამერიკაში იქორწინა 6 წელი სან-ფრანცისკოში ცხოვრობდა და შემდეგ უკვე უცხოელ მეუღლესთან ერთად სოფელ არგოხში დასახლდა. ნახეთ ნინუცა კახნიაურის, დავით თევზაძის და ზაქარია ჭიკაძის საავტორო რეპორტაჟი არგოხიდან. გამიგია უფროსი ხალხისგან უძლიერესი სოფელი იყო, დიდარი ხალხით სავსე. მე ყველანაირად ვეცდები, რომ ისეთი რაღაც შევქმნა და გავაძლიერო ჩემი დაწყებული საქმე, რომ ყველა სახლიდან მინდა რომ ყვამლი ამოდიოდეს სამთავში. ეს ერთი თუში გოგოს სურვილია, რომელმაც ბავშვობა თუშეთში გაატარა, სტუდენტობა ამერიკაში და ახლა სოფელ არგოხში დასახლდა, მაგრანის თემში. იქ, სადაც წლების წინ 160 კომლი ცხოვრობდა, თუმცა დღეს მოსახლეობა განახევრებულია. სასწავლებლად ამერიკაში წასულმა ეკა ჭვრიტიძე 20 წლით უფროს მამაკაცზე იქორწინა. გაუჩნდა 2 ბავშვი. 6 წელი სან-ფრანცისკოში იცხოვრა. შემდეგ კი, როგორც თავად ამბობს, საკუთარმა ფესვებმა არ მოასვენა და საქართველოში დააბრუნა. ყველა იქით გარბის. და ეხა იქ წასული და დაფუძნებული მე აქეთ წამოვედი. და რატო ეხა? რომ უფრო კადვილად გასაგები იყოს მაყურებლისთვის. იქ ცხოვრების პერიოდში მაინც უნდა მეცხოვრა იქ. ისე მემუშავა ხო იქ? რაღაც უნდა მეკეთებინა, ეხა ისე ხო არ ვიჯდებოდი სახში დიასახლისად და ისი გაპრანჭულ ცოლად. ხო რაღაც უნდა მეკეთებინა. და გადავწყვიტე რომ თან წამოვიდოდი თან ჩემშვილებს საქართველოში გავზრდიდი და აღუზრდიდი და პირველ რიგში და მეორე რიგში ჩემ ენერგიას, რაც იქ უნდა ჩამედო და დამეხარჯა, აქ ჩემ ქვეყანას მოვახმარდი და ჩემ ქვეყნის განვითარებაში რაღაც წვლილს შევიტანდი. მეუღლე, რომელიც საქართველოში წამოსვლაზე მარტივად დათანხმდა, ახლა რამდენიმე დღით სან-ფრანცისკოშია. შვილები თბილისში. ეკა კი აქ, არგოხში, სადაც ზუსტად ისეთი სახლი ააშენა, როგორზეც ბავშვობიდან ოცნებობდა. ყოველთვის მინდოდა, რომ ჩემი სახლის კარამდე მივყავდე მტრიან ბილიკს. სოფელში მინდოდა და რაღაცაი წარმოდგენილი მქონდა ლამაზ ბუნებაში, კაი კომფორტული სახლუკა და იქ ეხა როგორც მაქვს, აი ეს მინდოდა სულ ყოველთვის და ღმერთო მადლობა, რომ ამიხდა ოცნება. სახლის აშენების შემდეგ ვენახის გაშენება დაიწყეს. თავიდან 5 ჰექტარი იყიდეს და იშვიათი ჯიშის ყურძენი, ქისი გააშენეს. შემდეგ კიდევ 5 დაუმატეს, სადაც ხიხვი მოიყვანეს. მოგვიანებით კიდევ 10 ჰექტარზე რქაწითელი და საფერავი ჩაყარეს. არგოხში ადგილობრივებისთვის სამუშაო ადგილები გაჩნდა. ყოველ წელს ათობით თანასოფლელი ეხმარება. ეკას ღვინო უკვე საქართველოს საზღვრებს გაცდა. სინგაპურში, ამერიკაში და სკანდინავიის ქვეყნებში ქართული ღვინო დანიელის სხვადასხვა რესტორანში იყიდება. ყოველთვის ყველა რთველზე აქ ვარ, ჩემი ხელით კრებ ყუთებში და მიგვაქვს ქარხანაში და ვესწრები თვითონ დაწურვის და აი სანამ არ დადგება წვენი, იქამდე იქ ვარ. მინდოდა რომ ძალიან ბევრი შვილები მყოლოდა. ხო და მოკლედ ისე აიწყო რა ჩემი ცხოვრება, რომ 2 შვილზე მეტი არ მყავს. ჩემი გაჩენილები. მაგრამ ვენახი მაქვს და შესაბამისად თითოეული ვაზი არის ჩემი შვილი. მე ესე ვთვლი. ანუ გამოდის რომ მყავს 42200 ვაზი, ზოგი ბიჭი, ზოგი გოგო, იმიტომ რომ ქის ახლა რომელი ვენახში წავით, ეს ქისის ჯიშის ყურძენია და ქის აღვიქვა როგორც აი ნაზნატიფ ქალს. საფერავი ბიჭია მაგალითად. და ასე რომ გამოდის მყავს ნიკოლოზი, ნინო და 42600 ვაზიშვილი.
1000 ვაზის, ნიკოს და ნინიკოს გარდა სხვა შვილებიც ჰყავს. ეს ახალთექური ამანდუსია, გურჯა და დანიელი თუშური ჯიშისაა. ფატიმა და დალოოდი კი ანგლო-არაბულია. ყველა მეუღლე მაჯუკა. ეკა ბავშვობიდან ცხენოსანია და არაერთ დოხში გაიმარჯვა. ცხენების სიყვარული თუშეთში, ბავშვობიდან დაიწყო. ჩემო ჯახს ყოველთვის ყავდა ძალიან ბევრი მაგარი ცხენი და ცხენების გარემოცაში გავიზარდე. ხატობის დოღზე ქალს უფლება არ აქვს დოღში ცხენის გამოჭენების. მაგრამ მე ეს მოტყუებით ტყეში დავიმალებოდი ხოლმე და გამოვაქცევდი რომ ისე რა ქვია, არ ჩამოვეგდე. მაგრამ არ ის იმართებოდა ისე სხვა დოღებიც და ძალიან ბევრი დოღი მაქვს მოგებული. მოდი ჩატა. მოდი წავა. მოდი. როცა სახლში მარტოა, შანს ხელიდან არ უშვებს და აი ასე ხდება. სუფრასთან ჩვეულებრივ მოქცევის წესები იცის და სტაფილოს ჭამს ძალყობს და ცოტა ღვინო უყვარს ხან და ხან პურჩაწობილი ღვინო ძალიან უყვარს. მეუღლე ამის უფლებას არასდროს აძლევს, თუმცა სამშობლოში წასვლა ხშირად უწევს. შესაბამისად, ამანდუსით სამზარეულოში არც თუ იშვიათად ცდილობს. 32 წლის ეკა ჭვრიტიძე ცხოვრების გატარებას აქ, მის ნანადრ სახლში აპირებს. წინ დიდი გეგმები აქვს. ვენახი კიდევ 30 ჰექტარზე უნდა გააშენოს, რომელიც უკვე შეიძინა და ამბობს, რომ მისი ღვინო რამდენიმე წელიწადში ყველა ქვეყნის ბაზარს დაიპყრობს.